თავი მეცხრე. უთხრა უფალ მამოსეს. წადი ფარაონთან დაელაპარაკე. ასე ამბობს თქო უფალი, ებრაელთა ღმერთი. გაუშვი ჩემი ხალხი რათა მემსახურონ. თუ არ სიტყვი მათ გაშვებაზე და კიდევ დააკავებ, დაჰკრავს უფლისხელი შენ საქონელს, მინდვრად რომ გყავს. ცხენებს, სახედრებს, აქლემებს, ცხვარძროხას, გაჩნდება საშინელი ჭირი. გამოარჩევს უფალი ისრაელიანთა საქონელს ეგვიპტელთა საქონელისაგან და არაფერი დაეხოცებათ ისრაელიანებს. დანიშნა დრო უფალმა და თქვა: ხვალ აღასრულებს ამ საქმეს უფალი ქვეყანაში. აღასრულა უფალმა ეს საქმე მეორე დღეს და გაწყდა ეგვიპტელთა საქონელი, ხოლო ისრაელიანთა საქონელში არც ერთი სული არ დაღუპულა. გაგზავნა ამბის გასაგებად ფარაონმა და ჰა, არც ერთი სული არ იყო დაღუპული ისრაელის საქონელში. გაისასტიკა გული ფარაონმა და არ გაუშვა ხალხი. უთხრა უფალმა მოსეს და აარონს: აიღეთ სავსე პეშვი ქურის ნაცარი და ცისკენ ააფქვიოს მოსემ ფარაონის თვალწინ. ტრად მოეფინება იგი მთელს ეგვიპტის ქვეყანას და ყვავილის მუწუკებად გამოეყრება კაცსა და პირუტყვს მთელს ეგვიპტის ქვეყანაში. აიღეს ქურის ნაცარი და წარუდგნენ ფარაონს. ააფქვია მოსემ ნაცარი ცისკენ და გამოეყარა კაცსა და პირუტყვს ყვავილის მუწუკები. ვერაფერს გახდნენ გრძნეულები მოსესთან, რადგან გამონაყარი ჰქონდათ გრძნეულებსაც და მთელს ეგვიპტეს. გაუსასტიკა უფალმა გული ფარაონს და არ უსმინა მათ ფარაონმა, როგორც ნათქვამი ჰქონდა მოსესთვის უფალს. უთხრა უფალმა მოსეს: ადექი დილა ადრიანა, წარუდექი ფარაონს და უთხარი: ასე ამბობს თქო უფალი, ებრაელთა ღმერთი, გაუშვი ჩემი ხალხი, რომ მემსახუროს. თორემ ამჯერად ყოველგვარ სენ შეყრი შენს გულს, შენს მორჩილდ და შენს ხალხს, რათა გეცოდინოთ, რომ არავინ არის ჩემი სწორი მთელს ქვეყანაზე. აი ახლავე მოვიღერებდი ხელს და მოგსპობდით შავი ჭირით შენ და შენს ხალხს და წარიხოცებოდით ამ ქვეყნიდან. მაგრამ მხოლოდ იმისთვის დაგარჩენ, რომ გიჩვენო ჩემი ძალა და ემცნოს ჩემი სახელი მთელს ქვეყანას. აქამდე აბუჩად იგდებ ჩემს ერთ და არ უშვებ. აჰა, ჩამოყრი ხვალ ამ დროს მაგარ სეტყვას, რომლის მსგავსი არ უნახავს ეგვიპტის ქვეყანას მისი დაფუძნებიდან დღემდე. ახლა მიხედე შენ საქონელს და ყველაფერს, რაც მინდვრად აკავს. ყოველი კაცი და პირუტყვი, რაც კი გარეთ დარჩება და ჭერს არ შეეფარება, დაისეთყვება და მოისპობა. ვინც შეუშინდა ფარაონის მორჩილთაგან უფლის სიტყვას, ჭერქვეში აფარა თავისი ყმები და საქონელი. ხოლო ვინც არაც ჩააგდო უფლის სიტყვა, მინდორში დატოვა თავისი ყმები და საქონელი. თხრა უფალმა მოსეს: ცისკენ მოიღერე ხელი და დაისეთყვება მთელი ეგვიპტე, კაცი, პირუტყვი და მინდვრის ბალახი ეგვიპტის ქვეყანაში. ცისკენ მოიღერა მოსემ თავისი კვერთხი და გამოსცა უფალმა გრგვინვა და სეტყვა. ცეცხლმა დაუარა დედამიწას და დასეტყვა უფალმა ეგვიპტის ქვეყანა. მოდიოდა სეტყვა და ცეცხლი გიზგიზებდა სეტყვაში. ძალზე მაგარი იყო სეტყვა. მისი მსგავსი არ მოსულა ეგვიპტის ქვეყანაში, რაც იქ ხალხი სახლობს. ყველაფერი გაანადგურა სეტყვამ ეგვიპტის ქვეყნად, რაც კი გარეთ დარჩა, კაციდან პირუტყვამდე. მინდვრის მთელი ბალახი გაანადგურა სეტყვამ და მინდორში მდგარი ყველა ხე დალეწა. მხოლოდ გოშენის მხარე არ დასეტყვილა, სადაც ისრაელიანები ცხოვრობდნენ. დაიბარა ფარაონმა მოსე და აარონი და უთხრა: ახლა კი ვხედავ, რომ შემიცოდავს. მართალია უფალი, დავაშავეთ მე და ჩემმა ხალხმა. შევედრეთ უფალს, შეწყდეს ღვთის გურგვინვა და სეტყვა და გაგიშვებთ. მეც აღარ დაყუმდებით. თხრა მოსემ: როგორც კი გავალთ ქალაქიდან, ხელს გავიწვდი უფლისკენ და შეწყდება გურგვინვა და გადიღებ სეტყვაც, ვინც ლო მიხვდე, რომ უფლისაა ეს ქვეყანა. მაგრამ ვიცი, რომ ჯერ კიდევ არ შეუშინდებით უფალ ღმერთ შენ და შენი მორჩილნი. განადგურდა სელი და ქერი, რადგან ქერი ათავთავებული იყო და სელი ყვაოდა. ხორბალი და ასლი არ განადგურებულა, რადგან საგვიანო იყო. გავიდა მოსე ფარაონისგან ქალაქის გარეთ და გაიწოდა ხელი უფლისაკენ. შეწყდა გრგვინვა და სეტყვა და წვიმის წვეთიც აღარ დაცემულა მიწაზე. დაინახა ფარაონმა, რომ შეწყდა წვიმა გრგვინვაც და სეტყვაც და კვლავ შესწოდა. გაიქვავეს გული მან და მისმა მორჩილებმა. გაუსასტიკდა გული ფარაონს და არ გაუშვა ისრაელიანები, როგორც ნათქვამი ჰქონდა მოსესთვის უფალს.